სტალინის სახლ-მუზეუმი ერთ-ერთია იმ ადგილებს შორის, რომელიც ყოველდღიურად უამრავ ტურისტს მასპინძლობს. იოსებ სტალინის სახელმწიფო მუზეუმს 1 იანვრიდან 1 ივნისის ჩათვლით 54,400 ვიზიტორი ჰყავდა. აქედან კი უმეტესობა რუსულენოვანი ტურისტი იყო. სტალინის სახლ-მუზეუმის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის მუზეუმში რუსი ტურისტების კლება არ შეიმჩნევა, თუმცა შიშობენ, რომ პუტინის ემბარგო მნიშვნელოვნად დააზარალებს ტურიზმს. Руси халки сердития, музеумс да турбиса. საქართველოს შემოსვლისას ერთ, მაგრამ რუსულ ენოვან ტურიზმში შედის ეს შუა აზიის ქვეყნები, შედის უკრაინა და აქედანაც ბევრია ტურისტი. ჩვენ რუსულ ენოვან სვითვლით, მაგრამ მარტო რუსებისანი არ არიან. და ნუ ჯერჯერობით მუზეუმში ნაკლებობა არ განვიცდით. არის შეიძლება მატება ჯერჯერობით ვიდრე ნაკლებობა. ნამდვილად ჯერჯერობით არა, მაგრამ მე და შემამჩნდა ამ დღეებში როგორც ახლა. როგორია მოლოდინი? Ну, არა მგონია რომ დიდი სხვაობა მოქცეს ჩვენ მუზეუმს. შეიძლება იყოს რაღაცა, ну, თქვათ 1%, 2%, მაგრამ დიდი სხვაობა არ მგონია იყოს. რატომ ირჩევენ რუსი ტურისტები საქართველოს? მათი თქმით, საქართველო გამორჩეულია თავისი სილამაზით და სამზარეულოთ, რომელიც მას განასხვავებს სხვა ქვეყნებისგან. ტურისტების თქმით, საქართველოში თავს დაცულად გრძნობენ და სურვილი აქვთ, რომ კვლავაც გააგრძელონ აქ ჩამოსვლა. ძალიან კარგია აქ, ძალიან მომწონს, ვერანაირ კონფლიქტს ან საშიშროებას ვერ ხედავთ ჩვენ. ყველა საერთოდ რუსებსაც შევხვდით რამდენჯერმე და ისინიც ამბობენ, რომ არანაირი კონფლიქტი არ იგრძნობა. თუმცა არის ერთი პრობლემა, არ ვიცი როგორ დავბრუნდებით უკან, რადგან ბილეთი აღებული გვაქვს 14 რიცხვში, რაში კი რუსეთის ავიაკომპანიების ფრენები იკრძალება. ეს საკითხი არ ვიცით როგორ გადაწყდება. რამდენიმე დღეა რაც აქ ჩამოვედით და არანაირი კონფლიქტი არ იგრძნობა. ყველაფერი წესრიგში, ერთმანეთს ხვდებით და უღიმით. ეს არის პოლიტიკური თამაში, თუმცა ხალხი ამას დიდად ყურადღებას არ აქცევს. რაც აქ ვართ, არ გვიგრძნია არანაირი დაძაბულობა და გვინდა რომ კიდევ ჩამოვიდეთ აქ მომავალში. 20 ივნისს თბილისში ჩაშლილი მართლმადიდებლური საპარლამენტო ასამბლეის და დუმის დეპუტატის სერგეი გავრილოვის გაძევების საპასუხოდ ვლადიმერ პუტინმა რუსულ ავიახაზებს საქართველოში ფრენა აუკრძალა. აქედან 24 საათში აკრძალვა ქართულ ავიახაზებზეც გავრცელდა. რუსეთის მიზანი საქართველოს ეკონომიკაზე და ხელისუფლებაზე ზეწოლაა. საქართველოში ფრენების აკრძალვა ქართულ და რუსულ ავიახაზებისთვის 8 ივლისიდან ამოქმედდება. ტურიზმის ადმინისტრაციის მონაცემებით 2019 წლის იანვრიდან ივნისამდე საქართველოში 540,000 რუსი ტურისტი შემოვიდა.